გამარჯობა, დღეს 26 ივნისია. წარმოგიდგენთ 10 ყველაზე ცნობილ ადამიანს, რომელიც ამ დღეს დაიბადა. 1993 წლის 26 ივნისს დაიბადა ამერიკელი მომღერალი, მსახიობი, სცენარისტი და პროდიუსერი არიანა გრანდე. მას მიღებული აქვს მრავალი პრესტიჟული ჯილდო, მათ შორის ორი გრემი. 1968 წლის 26 ივნისს დაიბადა იტალიელი ფეხბურთის ლეგენდა და მილანის სიმბოლო, ყველა დროის ერთ-ერთი საუკეთესო მცველი პაოლო მალდინი. მან მთელი თავისი 25წლიანი კარიერა გაატარა მილანში და მოიგო უამრავი ტიტული, მათ შორის შვიდჯერ იტალიის ჩემპიონატი და ხუთჯერ ჩემპიონთა ლიგა. 1956 წლის 26 ივნისს დაიბადა ამერიკელი მომღერალი, სიმღერების ავტორი, გიტარისტი და მსახიობი კრის აიზაკი. 1987 წლის 26 ივნისს დაიბადა ფრანგი ყოფილი ფეხბურთელი სამირ ნასრი. ის თამაშობდა ისეთ ცნობილ კლუბებში, როგორებიც არის მარსელი, ლონდონის არსენალი, მანჩესტერ სიტი და სევილია. 1992 წლის 26 ივნისს დაიბადა ფრანგი კალათბურთელი რუდი გობერი. 1993 წლის 26 ივნისს დაიბადა ბრაზილიელი ყოფილი ფეხბურთელი ფელიპე მელო. 1963 წლის 26 ივნისს დაიბადა რუსი ბიზნესმენი, საზოგადო მოღვაწე და პუბლიცისტი მიხაილ ხადარკოვსკი. 1981 წლის 26 ივნისს დაიბადა იტალიელი ყოფილი ფეხბურთელი პაოლო კანავარო. 2005 წლის 26 ივნისს დაიბადა ნიდერლანდების პრინცესა ალექსია. 1970 წლის 26 ივნისს დაიბადა ამერიკელი მსახიობი, კომიკოსი, პროდიუსერი და მუსიკოსი შონ ჰეისი. დააკომენტარე შენ რომელი ცნობილი ადამიანი იცი, რომელიც ამ დღეს არის დაბადებული.